აზრებით იგულზე ცდილობს აზრები დალიოს არიოს მონასტერი ფიქრთა საზღვრები გალიოს გახლავარ თაობა 90-დან და შენც იცოდე გეიმინგი როდის დაიწყო და რომ ერქვა მარიო დღეს თურმე სლუკუნებს ვიღაც ბომში ჩურჩულებს მისი არავის არ ესმის თავის გარდა ბომში უსაფკარო არ გულისხმობ მიმიხვდება ბანდა მე ცუდად ასე გახლავარ ადამიანობა დამჩა და ზამთა უკვე დანაძვის ხეს ვერ ვდგამთ რა დროს ნაძვის ხია აქ ხალხი უწყვეტავთ როდის და რანაირად თუ გული ფეთქავს მოდი მაინც გაიწიეთ განაცხადა მერმა დამგვალდა ვიღაც და მაინც ვერ ბედავს რომ გადაუდგე სისტემას რადგან ერთხელ შეძვრა და მეორე საქართველოს კი ამ დროს უფალო შეხედე რამდენ არასწორი წიფლები ხვდება რჩება კადრები ფარდები არ აქვს ყველაფერს მადლობა ღმერთს იმერთადაც რომ ერთად ბინძური ხელები შეახეს როცა შეატყეს იკეთის უნარებს შობდა ანახეს რომ მაშინ სატანა ადამიანის მოკლას ფლობდა რა ხდება დღეს სხვა რამ თუ ხდება სად ხდება ეს უბრუნდებით ძველს და ნუ თუ ეს რომ იქნევს ხელს რითი ჯობია ილიას მკვლელს აქ საქართველოა უკვე გითხარით ეს ბევრს გენიის გენები ამდენებში დევს ჩვენ უფრთხილდებით მას და ვერ ჩააყობთ ხელს ძლებს წინაპართ გადასათელად ვერ მივცემთ ნდრებს ხალხია საქართველო მაგ თავებში შეუშვით და ხელს ნუ შეუშლით რომ განვითარდეს პატარა ბავშვით წინ არ დღეს აღარ არის არა ხვიძავს მას თავს სადგას უზენაესი მამა საქართველოს ხმა ისმის გარედან და შიგნით მიმდინარეობს გაშლა მაგიდის მეც რომ ვეღარ დავიცდით რადგან ისევ ძველებურად გალაქტიკა ვაქარი ქრის საქართველოს ხმა ისმის გარედან და შიგნით მიმდინარეობს გაშლა მაგიდის მეც რომ ვეღარ დავიცდით გალაქტიკა ვაქარი ფრის ბოდიში პატარებს ისლიანი სახე ვერ დავმალეთ როსიც ივატარეთ ფიქრში თქვენ გულებსაც გავახარეთ და ჩვენს ვებს თუ შეგვადარებ ჩვენ ვიცავთ დღეს ჩვენს ახკარებს ბოდიში ვაგვარებთ იმას რაც კი ამათ დააშავეს გზითა გააწითლეს გარემო და ფეთქავს გული ქართული ფული მეორე მხარეს ხაპრული უნათებს სატანას ზეცას თავს უკრევს და მაყუცკეცავს მული ხალხური აქეთ მხარეს სამშობლო ჩაგრული ეფარება ხალხი ფარად ვერ გაიგებს წვების ფარა მოდა ასე წვებს ვიძია შეგეცით მე წარა მარა კმარა უქმეები აქ არის დღეს ხალხში ძალა 90-დან დღემდე გავადნეთ რამდენი გალა ვინ იცის ვინ უნდა მოითხოვოთ დღეს სწავლა თბილისი მარტო არ არის დღეს ჩვენც იკავართ ვინ ითვლის თავებს ეტყობათ განათლებაზე როცა ვხედავ ფეხბურთთან და შტანგის თანამდებობას სიტყვები ბევრია საქმეა ცოტა ხალხი ამიტომაც პოსტავს სიმართლე ჩვენ თქვენ რასაც ბოდავთ ღმერთი ეცახ ამას უდავს მორჩა.